არავის. ბატონ გიგი, ეს თი კადრები მაგსენდება, როდესაც გახსენით ახალი აღმაშენებელი. ხო. მიხეილ სააკაშვილთან ერთად გახსენით და არ ვიცი ალბათ. რა გამختارი ვარ კაც სამ სურათებში. ხო, ეს თქვენი უგულავა დიეტის თემა ალბათ არჩევნების წინა თემა. ეხა ისტორიაზე რომ ეკითხებოდეთ, რა და საბოლოო ჯამში მე როგორც ვატყობ, ჩემგან მაინც მარტო დიეტა დარჩა.